მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს კარტი, რომელიც ყველამ ვიცით. ოფ, როგორი კარტი დამჟღერა თულმე, როგორი მასტი, ტუზის გული. ხო, ესე იგი, თქვენთვის გაიშლება კარტი და ოშოძენ ტარო. ასე თემაზე, რამდენად აცდენილი ხართ სწორ გზას? Ვისაუბრებ მხოლოდ ქალბატონებისთვის. Ეს ინფორმაცია შეიძლება ვიღაცის ცხოვრებას მიესადაგოს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მასზე ასრულდება და მასზე რეზონირდება. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, არ გააセრიოზულოთ, არ დაპროგრამდეთ და არ მიიღოთ თქვენს თავზე. Რამდენად აცდენილი ხართ სწორ გზას? თქვენი აზრები, ნახოთ. Როგორ გხედავთ თქვენ? ტაროს გაშლა ქალბატონებისთვის. Და საერთოდ ამის მერე ყოველთვის გაიშლება ქალბატონებისთვის. ყველა საჯარო გაშლა იქნება ქალბატონებისთვის. თქვენი ადგილი, ესე იგი, რამდენად ასცენილი ხართ სწორ გზას? ყველაფერი კარგად მიდის. Მაგრამ რა არის ისეთ გადაჭარბებული? კი ბატონო, მაგრამ ეს ისეთი სიტყვა, მაგრამ როცა მთლიანად დარწმუნებული არ ხარ, ხო, ინფორმაციაში. Ანუ ნახეთ, თქვენი სიყვარულში ყოფნა. მეორე ინფორმაცია, თავდავიწყებული სიყვარული, ანუ აძლიერებს ეს მასტი, ხო? აი ამ სიტუაციას. იმდენად თავდავიწყებული, რომ გადადის უკვე დესტრუქციულ ძალებში. ცრემლი. ხვდებით ხომ? ცრემლები. Ანუ თქვენ ავადმყოფურად განიცდით აი ამ სიტუაციას, ამ მდგომარეობას. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის. კიდევ ხას ვუსვავ და არავითარ შემთხვევაში მამაკაცებისთვის. ვნახოთ აბა, რა მოგიტანათ თქვენ ამ ურთიერთობამ? ამოვარდა ეს. რა მოგიტანათ თქვენ ამ ურთიერთობამ? ნახეთ რა მოხდა. აი მესამე ქალია ვიღაცა ჩართული, რომელმაც აი უსიამონობა შემოიტანა თქვენ ცხოვრებაში. ეს სავარაუდოდ ვინაიდან და რადგანაც ეს გაშლა ეხება ქალბატონებს, სავარაუდოდ ეს ქალბატონი, აი ეს ყვავის დამა, ხო? ეს არის თქვენს ურთიერთობაში შუაში და გიშლით ხელს, რომ მასთან ჰქონდეთ ჰარმონიული ურთიერთობა. სავარაუდოდ გამოდის, რომ ეს არის ალბათ თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების უფრო მეუღლე, იმიტომ რომ ზოგადად ეს ქალი არის ძალიან უბედური, უკმაყოფილო თავისი მეუღლით, ასე ვთქვა, თავისი პირადი ცხოვრებით და მეთუმეტეს აი ამ ურთიერთობით, რომელიც თქვენთან აქვს გაჩაღებული მის ქმარს. მოდით შევხედოთ აბა, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი, რას ფიქრობს? თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება რას ფიქრობ თქვენზე? ამოვიდა ოთხიანის აგური, ისე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი ტაროს გამშლელი არ აჩვენებს მაყურებელს თუ რა კარტს იღებს. არც ერთი. აბსოლუტურად. და მე ძალიან ზედმეტსვაკეთებ და ძალიან განებივრებ უკაცრავად, მაგრამ ძალიან განებივრებ. აბა ნახოთ, ესე იგი, ნახეთ, იმედი გაქვთ თქვენ, რომ ყველაფერი კარგად იქნება და იმედი აქვს ამ კაცს, კიდევ თქვენგან რაღაცა სარგებელი უნდა. რაღაცა სარგებელი. Savaraudot ეს ჩანს უფრო მონეტები, ფინანსური სარგებელი. Მე არ ვიცი, შეიძლება, ну, არის კიდე რაღაცა ვარიანტები მაქვს კიდევ, მაგრამ აქ უბრალოდ არ ჩამოვთვლი ამ ვარიანტებს. ნახოთ აბა, როდის მოეგებით გონს? Შევხედოთ, აქაც მიწერია თქვენი აზრები, გონზე მოგება. როდის მოეგებით გონს? ნახოთ. ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში ჩანს როგორც საყვარლის სტატუსით და არავითარ შემთხვევაში როგორც მეუღლე. ეს არის საყვარელი. ვნახოთ ამ პიროვნების განზრახვა, მისი მიზნები თქვენთან დაკავშირებით, თქვენთან მიმართებაში. ტიპიური დესტრუქციული ძალები. გაჩვენოთ საყვარლის სტატუსით მამაკაცი, აი კვერთხების მეფე ამოვიდა. და რაც შეეხება რა მოდის მისგან, ეს არის დესტრუქციული ძალა. ტიპიური ენერგოვამპირი. თქვენგან მიაქვს ენერგია და საკმაოდ საშიშია თქვენთვის. საკმაოდ საშიშია თქვენთვის, იცით, ენერგეტიკულ დონეზე.
იმიტომ რომ თქვენ ნერვიულობთ, თქვენ უგზავნით მას ენერგიებს, ის იღებს თქვენგან ენერგიებს, თქვენ ხართ მისთვის ენერგო დონორი. ერთი ქალი რას მეუბნება იცით? Რა მეცნიერივით ლაპარაკობო, შენი თავი გონია რაღაცაა. Დიდი მადლობა ჩემო კარგო ასეთი შეფასებისთვის, დიდი მადლობა. Მე ყველანაირ კომენტარს ხებულობ, რამდენთაც მე ამისთვის მზად ვარ. Zogi isetia, zogi asetia. Da, svatașoți, dacă vă rog, ar vinți aset comentarii, smit, erzho, savara udot, rogorți psihologe, ma, ca moi culies, ai asetia, da, mie nebi, arien, ubedurebi. Mat ubraut verșec, nu este avianti piradi, schoreba, avianti sivce, sadat schorobin, ai situația. Romășiți arien, tavscoțnobin, ubedurat. Amicom, este metcun metodebit, magalitat, ai asetia, da, mie nebi, vinți aset comentarii, smit, erz. Da, ghisur, veptrom, ხთვის პარველობა ქონოდეთ და სამყაროსთან ცოტა ახლოს დადექით, იქნებ რამე გეშველოთ, ხო? Რომ სიყვარულით აივსოს თქვენი გული. Მე როგორც ვარ, აი სიტუაცია მაბედნიერებს და არავის არ ვლანცხავ, არავის ცხოვრებაში არ ვიჭრები და არ ვისხმი არავის თავს. Ასე რომ ყველამ თავის თავს მიხედოს, მე რასაც ვაკეთებ, ეს მე ვიცი. Მე აქ ვარ ჩვეულებრივი YouTube-ის არხის ერთ-ერთი გამომწერი, უფრო სწორად YouTube-ელი. Და მაქვს ჩემი არხი. Ვისაც აინტერესებს ჩემი გაშლები, მიყურებს. Თითქმის აი 100% YouTube-ზე არის ასეთი გასართობი შემეცნებითი არხები და ხალხი უყურებს ამას. Მეც ამას ვაკეთებ. Გსურთ, მიყურეთ. Არ გსურთ, ნუ მიყურებთ. Მე არავის არ ვაძალებ ამას და არც არავის არ ვაჯერებ. Არავის არ ვაჯერებ. ვიღაცას სიამოვნებს ეს ანახაობა, ვიღაცას არა. Უკაცრავად ვიღაც მირეკავს. Gautișave, chlave. Ho, aia mi-i zic mami doda. Ezeigi, rače e rebat arostan čems sia chlave sa se utkvat. Ezeigi, ce mi hobby. Da, ranairat arvar metarologi. Rogot specialul paise. Ezeigi, ce mi hobby. Da, schotașoris camom dis zalian argate sakme. Vinaidan maxarat nairat hedva, da intuiciat. Kargi, ce mi kargi, bomina, gesurut, olas. Როიტყვიან სიყვარულს და ჰარმონიას და გაწონას ორებულობას სამყაროში, რომ არასოდეს არაკადროთ ერთმანეთს და მეც, რა თქმა უნდა, მათ შორის ისეთი რამე, რაც გულს გვადგენს, ხო? Მე ასე არ ვიქცევი, თქვენც ნუ მომექცევით ასე, გთხოვთ. Კარგით, ეს ჩემი პირადი სათქმელი რაც იყო თქვენთვის. Ეხლა შემდეგ, სადამდე მიგიყვანთ ეს თქვენი აზრები ქალბატონებისთვის გაშლა? Ქალბატონებისთვის გაშლა. Ესე იგი, სადამდე მიგიყვანთ თქვენი აზრები. Ვნახოთ, აბა, ვნახოთ, ვნახოთ. Თქვენი განცდები გამოჩნდა. Ცხრიანის მონეტები, თქვენ მარტო გრძნობთ თავს. Ცხრიანის მონეტები ტაროში არის, როგორც ადამიანი მარტო, რომელიც განიცდის ამ სიმარტოვეს, არადა ყავს შეყვარებული, რომელთანაც მას აქვს კითხვის ნიშნები. Უფრო მეტი უნდა. Მეტი უნდა ამ ადამიანთან, მაგრამ არ აქვს მეტი, იმიტომ რომ ну დაოჯახებულია ეს კაცი. დაოჯახებულია და ახლა რა უნდა ქნა. Ნახოთ აბა. Ох, კიდევ ამოვარდა და ერთი წამით. Ხეთ, აი ეს კარტი რომელიც ამოვარდა, იყო ეს. თქვენ ხართ ქორწინებაში ნამყოფი ან ეხლა უკვე ოჯახში, ну დაქორწინებული ასე ვთქვათ. Ისე რომ თქვენც არ ხართ თავისუფალი და ცოტა არ იყოს აქ გადახედვა საჭირო. Da, წინ გახედვა. Რა შეიძლება მოგიტანოთ ამ ურთიერთობამ, ხო? Ჯობს, მე მგონი ასე. Და მაინცამაინც ემოციებს ნუ აყვებით. Იმიტომ რომ თქვენ თუ ოჯახს დაანგრევთ, რამდენად არის აბა ის თქვენი, ასე ვთქვათ, ცოლად შემრთველი, ასე ვთქვათ. Აბა ნახოთ, რამდენად არის ის თქვენი ცოლად წამყვანი. Თქვენი ოჯახის დაანგრევის შემთხვევაში, თქვენ რომ დაანგრიოთ ოჯახი, ცხრიანის თასები ჩანს აქ. Ცხრიანის თასები და ტუზის მონეტები. Კი რაღაცა გზა ჩანს, მაგრამ ოჯახის შექმნა არა. Აქ ოჯახის შექმნა არ ჩანს. Აი აქ ამოვიდა ორიანის ხმლები, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაც გაუგებრობაში ხართ, გახვიდეთ თუ დარჩეთ, გახვიდეთ თუ დარჩეთ. Და ვნახოთ რა გაჩერებთ ამ ურთიერთობაში, შევეკითხოთ ერთი. Რა გაჩერებთ ამ ურთიერთობაში, რა არის ეს?
რა არის ეს, რა გაჩერებთ ამ ურთიერთობაში, მიმდინარეობს საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის, არ ვაკონკრეტებ კონკრეტულ პიროვნებაზე, არც არავიზე, უბრალოდ იშლება ტარო. Ასეთ თემაზე რამდენად აცდენილი ხართ სწორ გზას თქვენი აზრები. Შეიძლება ვიღაცაზე ვიღაცის ცხოვრებას მიემსგავსოს ახლა ეს ინფორმაცია, მიესადაგოს, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენზეა. Ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენი ცხოვრება იქნება ასე. Ამიტომ არ გააセრიოზულოთ, არ გააセრიოზულოთ, არ დაპროგრამდეთ. Შევეკითხები ოშოძენ ტარო სათხართ ბოლოს და ბოლოს თქვენი აზრებით. Ქალბატონებისთვის გაშლა სათხართ სადიმყოფებით თქვენი აზრებით. Ვნახოთ. Ადამიანი, რომელიც საგონებელშია ჩავარდნილი, მარტო, მარტოა ის, ასხივებს სიყვარულს. იმედი აქვს, მაგრამ იცით როგორ არის, აი ეს იმედი არის რაღაც 50-50, შეიძლება უფრო მეტიც. 60-30, აი რაღაც აი ესე. თქვენკენ არის ცოტა პროცენტულობა, რომ თქვენ მიაღწევთ აი ამ ურთიერთობაში რაღაცას, უპირატესობას. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ, რამდენად გაქვთ თქვენ შანსი აი ამ ურთიერთობაში, რომ ეს მამაკაცი, ეს თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება იქნება თქვენკენ. Ვნახოთ, უპირატესობას ვიზე გააკეთებს, თქვენზე თუ თავის მეუღლეზე. Აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. Შევეკითხოთ. Мамакаци стрессул მდგომარეობაშია, ვერ გადაუწყვეტია. ვერ გადაუწყვეტია, იცით, ისეთ სიტუაციაშია. Მისი მდგომარეობა არის ძალიან ნერვიული, ძალიან განცდებიანი და იცით, თქვენც არ ეთმობით და აქ ჩანს დიდი მოთმინება. თქვენი დიდი მოთმინება ჩანს. Და ფიქრი. Ну, уძლებ, ამას ქვია გაძლება. Ამას ქვია გაძლება, ამას ქვია молодინის რეჟიმში ყოფნა, თუ როგორ იქნება, რა იქნება და მოდით ნახოთ, აბა, აი ერთ წელიწადში რა იქნება. Ერთ წელიწადში რა იქნება, ნახოთ. Ну, ერთი წელი არ არის ხო, პატარა პერიოდი ხო? 12 თვეა. Ერთ წელიწადში ნახოთ, აბა, თქვენ გაიგებთ ახლა მის განწყობას. Თქვენ როგორ იქნებით, შეიძლება შეგეცვალოთ გრძნობები, ესეც ხო შეიძლება, შეიძლება. Აბა ვნახოთ, რა იქნება ერთ წელიწადში ამ ურთიერთობაში, როგორ ხედავს. შეხედეთ, ორგულობა. რაღა თქმა უნდა, ერთ წელიწადში შეიცვლება ყველაფერი. Ან თქვენ შეიცვლებით და ვიღაცაზე, ნუ სხვაზე გადაერთვებით, ან ის. Მოდი ვნახოთ, აბა რომელი მხარე გადის აი ამ ურთიერთობიდან პირველი. აბა ვნახოთ, რომელი მხარე გადის ამ ურთიერთობიდან პირველი. აი ეს ცენტრში დავდოთ, აი ეს. აი ეს დავდოთ ცენტრში, აი აქ. და ვნახოთ აქეთ და აქეთ დავდებ ახლა კარტებს. ეს ერთი. ესეც მეორე. ის გადის. Იმისგან ჩანს ორგულობა. Ისევ ამოდის აი ესეთი როტყო манипуляციას ახდენს თქვენსას. თქვენს ნერვებზე თამაშობს აი ეს ადამიანი. თქვენს ნერვებზე თამაშობს. აქედან გამომდინარე, რას გირჩევთ ტარო თქვენ? ეხლა ვისაც ენიშნება ეს ინფორმაცია მისთვის არის. Თუმცა კიდევ გეუბნებით, კიდევ და კიდევ რომ არ გააセრიოზულოთ, რომ ვიღაცების სალანძღი არ გავხდი აქ. Რომ მე ხალხს ვაბოლებ თურმე და ასე შემდეგ, არავის არ გაბოლებთ. Მე ვკითხულობ ტაროს კარტებს, მე არ ვიგონებ არაფერს. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, ცუდი ინფორმაციის ამ გაჟღერების უფლება მე არ მაქვს. წაიკითხეთ, დაგუგლეთ, ნახეთ ტაროლოგს, რისი უფლება აქვს. Მე არ მაქვს ცუდი ინფორმაციის გაჟღერების უფლება, როგორიც არის მაგალითად უმაკვდინებელი სიტუაცია, სიკვდილი და ასე შემდეგ. ფინანსური კრახი და ასე შემდეგ. არ შეიძლება ასეთი ინფორმაციის საჯაროდ გაჟღერება. ეს გაითვალისწინეთ და ნუ მომთხოვთ მეტს და მეტს. ტაროსგან რაც ამოდის, მე იმას ვკითხულობ და მე მინდა რომ თქვენ პოზიტივზე დაგაყენოთ, პოზიტიურ გზაზე დაგაყენოთ. მე მგონი ცუდი არ არის. ვნახოთ, აბა, ესე იგი რას ვამბობდი? ხო, თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? თქვენი მომავალი. აი აქ ჩანს მცდელობა უკვე. ეს ძალიან მომწონს. Არის თქვენი მცდელობა, რომ გააგრძელოთ გზა.
Radcum au des pune priviate, țalian logicuria, de țalian cu ianuria. Rumt cu enunda ca acte lot xa. Abat havs cum ar moi glaft, da ușo da rundi hat mas. Da ușo it cănit score bidan. Rac, ați bidailia, tu cale bidailia, vergavige. Oda, ai acat chance nahet, tu cănit silare, tu cănit betinere, bat cănit chance gant havi suple buli, ai am ragaza situații dan. Განთავისუფლებული აი ამ ფიქრებიდან ძალიან დიდი ღვთისმადლი მოდის შეიძლება ითქვას აი როგორც ბონუსის სახით როგორც გაბათილება განეიტრალება აი ამ დარდის რაც თქვენ გადაიტანეთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ეს ძალიან კარგი ინფორმაცია აქ ჩანს უკვე სილახე თქვენი და დამაგვირგვინებელი ქალებისთვის ამაზე უკეთესი კარტი Taroshi arsebobs, oshodzen taroshi vambob. Es aris gatsliereba, moralurat, mentalurat, finansurat, kvelmokmeti kali, siketit axsavse kali da samqarots ase upasebs mas. Ase upasebs. Ise akve minda gitkhrat. Ertis saidumlo daushvat umaduri adamianis shekhvdat kho. Da amchnevt rom umaduria. Daushvat tken gauketet ragatsa sikete. Da amchnevt rom umaduria. Răs nișnăvs umadoroba, tkve rom gauketet siketes da is, nu chatulis rom me var imdenat kargi rom ai miketeb siketes, me vimsakhurob da ratomats ara. Ese ar aris chemokargebo. Modit aseti adamianebi gaushvit tkveni tskhovrebidan da miandet samqaros. Ai samqaro micis ukve rogor gadaaxtevinebs im tkveni gaketebuli siketistvis mas. Gesmis გესმით ხოლო თქვენ კი სხვა მიმართულებიდან მოგეცემათ სიკეთე. ასე რომ ნუ გამოეკიდებით მას. ნუ გამოეკიდებით უმადურ ადამიანებს. უმადურ ადამიანს სხვანაირად გადაახდევინებს სამყარო, ან ჯანმრთელობით, ან ფინანსურად, ან ნუ რაღაცნაირად. ასე რომ აქ ესეთი სიტუაცია ჩანს თქვენ ქალბატონო რომელიც დაზარალებული ხართ ცხოვრებაში კონკრეტული პიროვნებისგან, რომელიც არის ორგული, ასე შემდეგ მოგიტანათ როიტყვიან ნერვიულობა, ემოციური დაწკუნულობა და სტრესი თქვენ სამაგიროდ ღებულობთ ბონუსებს სამყაროდან, ბედნიერებას, სიკეთეს და ყველაფერ კარგს. ეს შეგიძლიათ გადაუღოთ ამას, შეინახოთ მობილურში ან სადმე, სადაც გნებავთ კომპიუტერში. Ეს არის თქვენი გზამკვლევი და თქვენ სხვადასხვაგვარად გაქვთ ასეთი დამცავი მექანიზმიც, დამცავი როგორც ენერგეტიკული სკაფანდრა, აი ესე, თქვენ ხართ ენერგეტიკულ აი ამ რაღაც ნაჭუჭში მოქცეული, რომ თქვენთან ვერავინ ვერ შემოაღწევს. ვერავინ, ვერც ჯადო, ვერც მაგიური ზეგავლენა. ყველას დაუბრუნდება უკან. აი ეს თუ ვთქვათ რამე მაგიური ზეგავლენა ეცდება ვინმე რაღაცის გაკეთებას თქვენზე. ყველაფერი დაუბრუნდებათ უკან. ასე რომ არაფრის არ გეშინოდეთ, თქვენ ხართ დაცული. აი ესეთნაირად შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, თქვენთვის გაიშალა ოშოძენ ტარო და ჩვეულებრივი კარტი. და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რამდენად აცდენილი ხართ სწორ გზას, თქვენი აზრები და რამდენად სწორია ეს აზრები. Da, თქვენი მომავალიც ასე ასევე მოკლედ. Ეს იყო საჯარო გასვლა თქვენთვის. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გასვლის მსურველთათვის, ვინც მოისურვებთ, რა თქმა უნდა, ვისაც მოსწონს ჩემი საუბარი, ვისაც მოსწონს ჩემი წაკითხვის მეთოდი ტაროსი, შეგიძლიათ დამირეკოთ, ამიმესიჯოთ 599577433. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგოთ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.